მოგესალმებით პირველიქში თითოეულ თქვენგანს ძალიან დიდი მადლობა შეკრებისთვის, ძალიან დიდი მადლობა ჯიპას ინიციატივისთვის, რომელიც ფიქრობ, რომ არათუ სასურველი, არამედ აუცილებელია, ძალიან დიდი მადლობა პოტენციური მოსმენისთვისაც. რაც შეეხება ჩვენი დღევანდელი თემის ქვესათაურს, რომელიც გულისხმობს პერსონებს და ამ პერსონების როლსა და ბედს ერთი მხრივ დამოუკიდებლობის პერიოდში და მეორე მხრივ დამოუკიდებლობის დაკარგვის შემდეგ. ჩვენი მთავარი სათაური არის ძალიან სწორად და ზუსტად შერჩეული. ძალიან სწორად და ზუსტად შერჩეული, იმიტომ რომ დამოუკიდებლობა თავისთავად არ გულისხმობს თავისუფლებას. დამოუკიდებლობა არის შეთანხმებული მოცემულობა და ამ შეთანხმებულ მოცემულობაში ადამიანთა ნაწილი შეიძლება სულაც არ იყოს თავისუფალი. მეორე მხრივ, თავისუფლება ვერცერთ შემთხვევაში ვერ მოვა დამოუკიდებლობის გარეშე, იმრავ მიზეზის გამო, რომ დამოუკიდებლად არ ყოფნა გულისხმობს მუდმივ ან დროებით დამოკიდებულებებს და ეს დამოკიდებულებები ჩვენ ვიხვიშლის ხელს თავისუფლების მიღწევაში. ეს ჩვეულებრივი ამბავია, არაფერს ახალ საქმე არ ვამბობ და ბუნებრივიც არის, რომ რეალურად ეს სათაური ერთი მხრივ არ გულისხმობდა რაღაც ნოუ-ჰაუს, მაგრამ მეორე მხრივ იყო ძალიან ზუსტი და მნიშვნელოვანი შეხსენება ჩვენთვის იმისა, რისი ნაწილებიც ვართ. ჩვენ ვართ დამოუკიდებლობაში, მაგრამ არასრული დამოუკიდებლობით და შესაბამისად ძალიან ბევრი გვიკლია თავისუფლება. ეს არის პიროვნული თავისუფლებაც, ბუნებრივია, და ეს არის სახელმწიფოებრივი თავისუფლებაც რიგ შემთხვევებში. სამ ლექციას დავიწყებდი, ბუნებრივია მეც მინდა შეუერთდე სამძიმარს ტრიბუნში დაღუპულ მაღაროელთა მიმართ, რომლებიც ბუნებრივია იყვნენ ნაწილობრივი თავისუფლებისა და სწორედ ამან განაპირობა დიდწილად მათი დაღუპვა. მე ბუნებრივია ნიუანსებს არ ვიცნობ, მაგრამ ზოგადი მოცემულობა სწორედ ამას გულისხმობს. დამოუკიდებლობის ეპოქა 1918-21 წელი და ეპოქა, რომელიც მოზდევდა ამ დროს და ეპოქა, რომელიც წინ უსწრებდა ამ პერიოდს. მე ბუნებრივი არ გახლავართ ისტორიის სპეციალისტი ამ სიტყვის ზოგადი გაგებით, მაგრამ ასე თუ ისე რაღაც ცოდნა მაქვს ლიტერატურის ისტორიაზე და ახლა ვეცადოთ, რომ მოვყვეთ აი ამ ისტორიას, ოღონდ ბუნებრივია არა ლიტერატურათმცოდნეობითი ტერმინებით, არამედ ადამიანების კვალდაკ. ადამიანების, რომლებიც დამოუკიდებლობამდეც ცხოვრობდნენ ჩვენს ქვეყანაში, რუსეთის იმპერიის ფარგლებში. დამოუკიდებლობის დროს მიაღწიეს ძალიან მნიშვნელოვან სიმაღლეებს და საბჭოთა პერიოდმა განაპირობა მათი დასასრული. რომდეს დასასრული იყო ძალიან სხვადასხვანაირად. მე ვფიქრობ, რომ სამივე ტიპის დასასრული იყო უკიდურესად ტრაგიკული. ერთი დასასრული გულისხმობდა ხელოვნურ მოკვლინებას, ეს არის 1936-37 წლის ცნობილი რეპრესიები. მეორე დასასრული გულისხმობდა შიდა პატიმრობას ან თვით რეპრესიას, მაგალითად შეგვიძლია გავახსენოთ ვალერიან გაფრინდაშვილი და მე ამ მაგალითებს ბუნებრივია მე უფრო ზუსტად და დეტალურად მოყვები. და მესამე ამბავი არანაკლებ ტრაგიკული მგონია, როდესაც ადამიანების ნაწილმა უარი თქვა საკუთარ იდეალებზე ხელოვნურად და ჩაერთო იმ პროლეტ კულტურ მოძრაობაში, რომელიც 1920-1930-იან წლებში საბჭოთა კავშირში ყოველგვარი ვთქვათ პათეტიკის გარეშე გაჩაღებული იყო ამ სიტყვის მრავალმხრივი მნიშვნელობა. შესაბამისად, სამივე მოცემულობა, სამივე მარცხი, და შეიძლება ჩვენ ვთქვათ, რომ 1927 წელს დახვრეტილ ადამიანთა სიკვდილი მარცხი არ იყო, მაგრამ ნუ განვიხილავთ ყველა ისტორიას გმირულ და რაღაცა რომანტიკულ ისტორიად, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში ადამიანის ტრაგედია, მისი სიკვდილი ვრცელდებოდა მის ოჯახებზე და მიუხედავად იმისა, რომ შორი გადმოსახედიდან და ცოტა შეფერადებული მოცემულობებიდან ჩვენ შეგვიძლია ძალიან ესე თამამად და ამაყად ვთქვათ, რომ არა მათ გაიმარჯვეს, ეს ტრაგედიაც იყო ძალიან დიდი ტრაგედია. და თქვენ რომ წაიკითხოთ ვალოიაშვილის წერილი მისი ქალიშვილისადმი, ძალიან იოლად მიხვდებით იმ პასუხებს, რომელიც მან მიიღო ოჯახიდან და რომელიც ჩვენ არ ვიცით.
ეს პასუხები იყო ალბათ არანაკლებ ტრაგიკული, არანაკლებ შემზარავი და დიახეს იყო ადამიანების და ადამიანურობის მარცხი. საბჭოთა კავშირის მიერ გამბირობებული სწორედ 1920-იან 30-იან წლებში. რა იყო მანამდე? მანამდე იყო რუსული იმპერია, რუსული იმპერია, რომელიც სულ ზღაფავდა და შესაბამისად 1910-იან წლებში ნელ-ნელა ქართულ ლიტერატურულ ასპარეზზე გამოჩნდნენ ადამიანები, რომელთაც თქვეს, რომ ჩვენ გვინდა გავმართოთ ლიტერატურა ევროპული გეზით. ანუ გეზით, რომელიც გულისხმობს მათივე ხედვი ძალიან უცნაურ სინთეზს, ეს არის სინთეზი ბოდლერის, პრუდონის, ბესიკის, ჰაფიზის და ეს ლექსში ძალიან კარგად აქვს სხვა შორის წარმოდგენილი ერთ-ერთ მათგანს. ანუ ეგვარი სინთეზი აღმოსავლეთისა და დასავლეთისა და ეს სინთეზი იწყებოდა დიდი უარყოფით. შეიძლება ეს უარყოფა იყოს მანერულიც, შეიძლება ეს უარყოფა ახლა ვიღაცას არ მოწონდეს, მაგრამ თავის დროზე ვალერიან გაფრინდაშვილმა თქვა, რომ მე არ მინდა ვიყო ჰიუგო ან აკაკი, მე მირჩევნია ცხოვრობდე როგორც მალარმე და სადღაც ტყაში მოვკვდე როგორც რაღაცა დასნებოვნებული ბაღარი. ეს იყო მანერული. ბუნებრივი აქ იყო ეს დეკადენტური სულის ნაწილი, მაგრამ ეს იყო მნიშვნელოვანი ამბავი იმისთვის, რასაც ჩვენ ადამიანის გათავისუფლებას ვეძახით. და თავისუფლების პირველი ნაბიჯი გადაიდგა აქ. და ეს ნაბიჯი იყო ძალიან კაცრი. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის მათი წინათაობა მათ ამ თვალსაზრისით ძალიან გაუმართლა, ვიდრე ვთქვათ თერგდალეულებს იყო ცუდი. მაგრამ ყველა შემთხვევაში თავისუფლების პირველი ნაბიჯი არის ერთგვარი, ძალიან რთული ფორმებით შეიძლება, მაგრამ უარყოფა იმისა, რასაც გაძლევს წარსული, ან უფრო უკეთ რო ვთქვა მისი განვითარება. შესაბამისად, ჩვენი მოცემულობები, რომელიც ამ შემთხვევაში განაპირობებდა ახალი თაობის მოსვლას ლიტერატურაში, ხო სწორედ აი ამ ორ ამბავს. ერთი რადიკალური ჯგუფი ამბობდა, რომ ჩვენ უნდა უარყოფოთ მთელი წარსული. მეორე შედარებით უფრო ბილი ჯგუფი ამბობდა, რომ არა, ჩვენ უნდა შევცვალოთ ის, ოღონდ შევცვალოთ ისე, რომ დავემხნოთ მას. თუმცა რადიკალურ ჯგუფსაც ყავდა თავისი წინაპრები ვაჟამ შაოლასა და ნიკოლოზ ბარათაშვილისა. ამ ისტორიას იმიტომ გიყვებით, რომ რეალურად ამ ადამიანების მოსვლა იყო კარგი ნიშანი იმისა, რასაც ჩვენ ვეძახით თავისუფლებას. თავისუფლებისკენ სწრაფვას. ეს იყო ანარქიული სწრაფვა, ეს იყო სწრაფვა, რომელიც თავისავში გულისხმობდა ცოტა პროვოკაციულ მომენტებს, მოგეხსენებათ, რომ ამავე პერიოდში დაიბადა ქართული ფუტურისტული მოძრაობა, რომელთა წევრებიც მაგალითად ადიოდნენ გარე განათების ბოძებზე და პამიდურებს ესროდნენ გამვლელებს ან თქვა სხვა რიგ პერფორმანსებს მიმართავდნენ, მაგრამ ყველა ეს პროვოკაციული მოცემულობა თავისავში მაინც გამბირობებული იყო დიდი თავისუფლების სურვილით. თავისუფლების სურვილით, რომელიც მათ დაინახეს ევროპაში. და ევროპა, მაშინდელი ევროპა, თვალშორის მე მინდა გითხრათ დაბეჯითებით, რომ თუკი სადმე თანმიმდევრული იყო ქართული კულტურა, მათ შორის იყო 1910-20-იან წლებში, მაშინდელი ევროპა იყო მოდერნიზმის აყვავების ხანაში და შესაბამისად ამისა მოდერნიზმი ბუნებრივია გულისხმობდა სრული თავისუფლების დიქტატს, გამოიყენოთ ესეთი ცოტა უცნაური სიტყვა შეთანხმება. და ამ დიქტატის მოსურნე ადამიანები გაჩნდნენ ქართულ მწერლობაში. პირველ რიგში ეს ბუნებრივია იყო გრიგოლ რობაქიძე, რომლის ხედვები მე სხვა თვალსაზრისით წარიმართა და ამას სხვა მიზეზები ჰქონდა, თუმცა ჩვენ ახლა ეს საკითხი არ გვაინტერესებს. იყვნენ ცისფერყანწელები, ადამიანები, რომლებმაც განაპირობებს რეალურად ქართული ლიტერატურის სიმბოლიზაცია, სიმბოლისტურ ეპოქაში გადასვლა, იყო ცხადია გალაქტიონ დაბიძე, აუცილებლად იყო კონსტანტინე გამსახურდია, მიხეილ ჯავახიშვილი, ნიკოლოზ ტიფანიძე და სხვა ბევრი ადამიანი, მათ შორის მხატვრობაში აუცილებლად იყო კაკაბაძე, აუცილებლად იყო გუდიაშვილი, იყვნენ სტანევიჩებიც, იყო ჟურნალი ჰაშორიო ესო 4, ლიტერატურა და სხვა, გრიგოლ ცეცხლაძე, ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრი. ეს ადამიანები ფიქრობდნენ, რომ ადამიანის პიროვნული თავისუფლება რეალურად უდრის სახელმწიფოს თავისუფლებას და პირიქით. ამ დროისთვის ეს ბუნებრივია ძალიან რთულად განსასაზღვრი ამბავი იყო. ბევრი ამაზე არ საუბრობდა,
თერგდალეულებიც კი თავიანთ განცხადებაში, განცხადებებში ამ თვალსაზრისით მაინც ფრთხილები იყვნენ. ბუნებრივია, მათ სხვა კონტექსტი ჰქონდათ და სხვა სირთულეების გადაჭრა უხდებოდათ, მაგრამ საბოლოო ჯამში ისინი გაცილებით ფრთხილები იყვნენ. აი პაოლო იაშვილი, იგივე გალაქტი უტაბიძის ადრეული ლექსები რომ ვნახოთ, სხვა დანარჩენი ადამიანები, იგივე იოსებ გრიშაშვილი, თავისი თქვა ძველი თბილისის ბოჰემათი და ადრეული ლექსები, იგივე გიორგი ლეონიძე, რომელიც ყველაზე პატარა იყო და სხვა შორის ერთ-ერთ ცისფერყანწელს აქვს მერე თავის ჩანაწერში, ცირე გაკვრის მარგინალია, რომ გოგლა მაინც გადარჩეს, ყველაზე პატარა არის 20 წელსაც არ იყო მემარი. როცა თქვა ეს რეპრესიების ამბები დაიწყო. აქედან გამომდინარე, ჩვენ შეგვიძლია ლიტერატურას მიიღვლეთ როგორც თავისუფლების შემამზადებელ აქტს. ეს აქტი ცხადია დაიწყო თერგდალეულები, ცხადია მისი მთავარი განმაპირობებელი იყო ილია ჭავჭავაძე, ცხადია მისი ასევე მთავარი განმაპირობებელი იყო ვაჟაბ შაველაც, რომლის თავისუფლების ხარეს კი არის დღემდე სრულიად მიუწვდომელი და მე მგონია რომ დღეს ჩვენ ძალიან ჩამოვრჩებით ვაჟაბ შაველას და თუ კი ოდესმე დავეწევით, მაშინ ალბათ ვიქნებით ერთ-ერთი ყველაზე პროგრესული საზოგადოება, იმიტომ რომ სოფლიოც ჩამოვრჩება არ მიიღოთ ურა პატრიოტულ ნათქვამში ვაჟაბ შაველას და ამას მერე მოყვა ის თაობა, რომელმაც ერთი მხრივ შეიძლება ასე მანერულად გააპროტესტა წარსული, მაგრამ მეორე მხრივ სწორედ აი ამ წარსულის ნაწილი იყო. და არ არსებობს ადამიანი, რომელიც გავლენებს აცდება. ჩვენ ყველანი ვართ ტექსტების ჯამი, ბუნებრივია, და რაღაც გამოცდილებების ჯამი, ამ არსებულ გამოცდილებებთან დაყრდნობით ვავითარებთ საკუთარ თავს. ეს ჩვეულებრივი ამბავია და დიდი და ღრმა ფილოსოფია ამას არ ჭირდება. მოკლედ მოვიდა მწერლობა და კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, ეს მწერლობა დამოუკიდებელ საქართველოში ჯერ არ მოსულა. ეს მწერლობა დაიბადა უკვე შერყეულ მომპალ რუსულ იმპერიაში, იმპერიაში, რომლის რეალური ბერკეტები უკვე სათუო იყო რეპრესიული მიმართულებით, განსაკუთრებით 1905 წლის რევოლუციის ჩახშობის შემდეგ. რეალურად მიუხედავად მცდელობისა ყველა ტიპის კარი დაეხურათ მათ ესეთი აქტიური რეპრესიისკენ, იმიტომ რომ ეს კარები რეალურად აღარ არსებობდა და ის ჩამოვარდნილი იყო, ან უბრალოდ ხელს კრავდი, როგორც მაშინდელი რევოლუციონერების ჩანაწერებშია, და დაიღებოდა ციხის კარი ამ სიტყვის პირდაპირ ან გადატანით მნიშვნელობით, ამიტომაც იყო რომ უამრავი ადამიანი გარბოდა მაშინ ძალიან იოლად ციხიდან. შესაბამისად იყო რაღაც გარემო, რომელმაც განაპირობა ის, რომ შექმნილიყო თავისუფალი ლიტერატურა. ლიტერატურა, რომელსაც ჩვენ ახლა დიდი სიყვარულით ვკითხულობთ, რომელსაც გალაქტი ონდაბიძის პირველი ტომები ქვია, რომელსაც ქვია პაოლო იაშვილის ლექსები, რომელსაც მიხეილ ჯავახიშვილის მოთხრობები ქვია, ან თუნდაც კონსტანტინე გამსახურდიას ადრეული ნაწერები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან კარგი ნიშანი იმისა, თუ რამდენად მნიშვნელოვანია თავისუფლება, რამდენად მნიშვნელოვანია გარემო, სადაც რაღაც უნდა შეიქმნას. უნდა შეიქმნას ისეთი, რომელმაც შეიძლება გავლენა მოახდინოს ხვალ და ზეგ. ჩვენ 25 მაისს ეროვნულ ბიბლიოთეკაში დავხსენით დამოუკიდებლობის დარბაზი და მისი ერთი ოთახი, რომელსაც ქვია ფარდების ოთახი, არის ძალიან კარგი ნიშანი იმისა, რამდენად მნიშვნელოვანია დამოუკიდებლობა რაღაც დიდი და ფუნდამენტური შექმნისთვის. ყველაფერი, რითაც დღეს ვამაყობთ, ან შეიქმნა ძალიან ახლოს დამოუკიდებლობის გამოცხადებასთან, იქნება ეს პირველი ქართული უნივერსიტეტი, რომელმაც სოდათი დაასრო დამოუკიდებლობას, იქნება ეს პირველი ქართული ოპერების წარდგენა საზოგადოების წინაშე, იქნება პირველი ქართული ლიტერატურული თავისუფალი დამოუკიდებელი ალმანახები, ავანგარდისტული ალმანახები, იქნება ეს ბიბლიოთეკის მოდერნიზაცია და საჯარო ბიბლიოთეკად გადმოკეთება, თუ ბევრი რამ, ძალიან ბევრი რამ, რეალურად ყველაფერი, პირველი სპორტული გუნდი და ასე შემდეგ და შემდეგ, ყველაფერი შეიქმნა ამ კონტექსტში. იმიტომ რომ თავისუფლებას აქვს ეს სული. თავისუფლება არის ძალიან გადამდები და თავისუფლება გულისხმობს ყველანაირი მცდელობის საშუალებას. ხშირ შემთხვევაში შეიძლება ეს მცდელობები გულისხმობდნენ მარცხსაც. და ეს მარცხი არის ასევე ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ნაწილი დამოუკიდებლობისა და თავისუფლების. ამ მარცხის გარეშე ჩვენ ვერასდროს ვერ მივალთ ნამდვილ თავისუფლებასთან. თავისუფლება არ არის კომფორტი.
განსაკუთრებით არ არის მისი ძიების გზა კომფორტი. და ის გულისხმობს ბევრ რამეზე უარის თქმას. და მათ შორის იმაზე, რაც ასევე ძალიან საინტერესო კაცმა, მოდი ნუ ვიტყვით მის სახელდაგვარს მაინც და მაინც, მეცხრამეტე საუკუნის პირველ ნახევარში განაცხადა, რომ ოქროს ჯაჭვის ჯობს თავისუფლებას. არის ლოგიკა აქ, რა თქმა უნდა არის. მაგრამ არის მარცხის სუნი, რა თქმა უნდა არის. თან ძალიან დიდი და ალბათ მაინც მიუტევებელი მარცხისა, მიუხედავად იმისა, რომ სხვა საქმეებში ის კაცი ძალიან დიდ პატივისცემას იმსახურებდა. აი ეს ოქროს ჯაჭვი არის ყველაზე დიდი საცდუდი. და ხშირ შემთხვევაში ოქროს ჯაჭვი სულაც არ არის აუცილებელი, რომ იყოს ოქროს. არის ესეთი ფრანგული ძალიან ცნობილი გამონათქვამი, როდესაც შენ წერ ხარ ტალახში და ზამთარია, ტალახში თბილა. თუ შენ გინდა ამოხვიდე და აიშენო სახლი, შენ აუცილებლად უნდა შეგცივდეს. სხვანაირად შენ სახლს ვერ აიშენებ. უმეტესი ჩვენგანი, კი ბატონო, ჩვენგანი რატომ? მე მაგალითად, ხშირ შემთხვევაში შეიძლება ვამჯობინებდე ტალახში წოვას. იმიტომ რომ სიცივი არ არის კარგი რამ ზამთარში, ხო? მით უმეტეს სახლის აშენება დიდ დროს მოითხოვს. ტალახიც არ არის კარგი ამბავი, მაგრამ ტალახში ცოტა მაინც თბილი. და შესაბამისად ადამიანების ნაწილი ყოველთვის ცდილობს, რომ იქ იყოს, ის იყოს მისი ოქროს ჯაჭვი. და ხანდახან შეიძლება ეს ტალახი ოქროდაც მოიჩვენოს. აქედან გამომდინარე, ამ ტალახში გაჯინტებას შეიძლება მოყვეს ძალიან დიდი და ტრაგიკული შედეგები. ეს ტრაგიკული შედეგები არის ყველაზე მთავარ ადამიანურ გამოწვევაზე უარის თქმა. მე მაინც მგონია, რომ არ არსებობს იმაზე დიდი სიკეთე, იმაზე დიდი მოულოდნელი სიკეთე, რაც ადამიანებს აი ამ სახეობას გვაქვს ზოგადად. ეს არის თავისუფლების შესაძლებლობა. თავისუფლება ბუნებრივი არ არის აბსოლუტური მოცემულობა, ტაბუები ჩვენ ცხოვრებაში არსებობენ. მე მაინც მგონია, რომ თავისუფლების ძიების გზაზე მათ შორის ტაბუმად შექმნა ადამიანი, ყოველ შემთხვევაში ისეთი ადამიანი, როგორც ჩვენ ვართ, კულტურული ტიპის ადამიანი, მაგრამ მეორე მხრივ ბუნებრივია აი ამ ტაბუების კვალდაკვალ და პარალელურად ადამიანს არასდროს არ ტოვებდა ოცნება აბსოლუტურ თავისუფლებაზე, რომელიც ვიღაცისთვის უტოპია, ვიღაცისთვის შესახებია, მაგრამ მაინც. თავისუფლება გულისხმობს მოძრაობას. სანამ გადავალ მე კონკრეტული ადამიანების ბედზე, აუცილებლად უნდა ვთქვათ, ილია შემთხვევით არ ვთქვამს, ხო, სხვანაირად მიედინე. მეორე სერგი არის ძალიან სწრაფი და ის გულისხმობს ბევრ წინააღმდეგობას და ეს წინააღმდეგობები ძალიან მტკივნეულია. შესაბამისად, ეს ტკივილები ადამიანისთვის არცლად ისე მოსათმენია და როდესაც არსებობს შანსი, რომ იყო მყინვარი, იყო გარინდებული და უბრალოდ აკვირდებოდე რაღაცებს, რატომ უნდა აერჩიო თერგობა? მაგრამ ილიამ თქვა, რომ მოცემულობა, რომელშიც ჩვენ დავიბადეთ, მე და შენ დავიბადეთ, გულისხმობს პირდაპირ კარგი გაგებით იძულებას, რომ ვიყოთ თერგები, რომ ვიბრძოლოთ, რომ ვიმოძრაოთ და ჩავიდეთ თავისუფლების ზღვაში. ან თუ ვერ ჩავალთ ამ ზღვაში, უბრალოდ ვიცოდეთ, რომ მივდივართ ამ ზღვისკენ. ანუ მოძრაობა არის განმსაზღვრელი ჩვენი დამოუკიდებლობის და თავისუფლებისა. თავისუფლება არის ვარჯიში. მათ შორის ვარჯიში საკუთარ ტკივილებს. მათ შორის ვარჯიში იმაზე, რომ ჩვენ შეიძლება ხვალს სწორედ ამ ამბავს შევეწირო. პათეტიკურ აჯღებს, კი ბატონო, შხეებს, მაგრამ პათეტიკას ვერ ავცდებით. არარეალისტურ აჯღებს, მე მგონია, რომ არა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მაგალითები ადამიანებისა, რომლებმაც იმოძრავეს და შეეწირნენ თავისუფლებას. არც ერთ შემთხვევაში არ ვფიქრობ, რომ აი ეს გზა, რომელიც მეორეა და მყინვარს გულისხმობს, რამეთი დასაძრახი. მე ხშირად ვიყენებ აი ამ მაგალითს ლექციებში და ამ გამოსვლასაც ძალიან მოუხდება. ბერტოლდ ბრეხტის ერთი მოთხრობა და გამეორებ. ბერტოლდ ბრეხტს აქვს ისეთი მოთხრობა, რომელიც სხვა შორის ძალიან უკავშირდება. ალბათ პირდაპირ ამ ამბავზე არის დაწერილი. და ამ მოთხრობის მთავარი გმირი, კოინერი, კითხულობს ლექციას ძალადობის წინააღმდეგ. ის საუბრობს ძალადობაზე და ძალადობაზე საუბარი ბუნებრივი არ არის რთული. ამას მოახერხებს ნებისმიერი ადამიანი, მაგრამ ბატონ კოინერი არის წარმატებული ლექტორი და ძალიან მჭერმეტყველად ამბობს ძალადობის აუქს. და მოულოდნელად დაინახავს, რომ ის აუდიტორია, რომელიც მას შესკერის სახე შეცვლილი იღებს უკან.
და გადიან დარბაზში. ბალან კონდერი მოიხედავს და დაინახავს, რომ მის უკან ჯიპას ნაცვლად გას ძალადო. და შეეშინდება სახეში, სახეზე შეეტყობა. ძალადობა ეტყვის, რაზე საუბრობდი შენ ახლა, ეტყვის ძალიან მუქარანარევი ფორმით. ბალან კონდერი ეტყვის, რომ მე საუბრობდი ძალადობის სასარგებლოდ. ძალადობა დაგმაყოფილდება და წავა. მაგრამ არ დაგნაყოფილდებიან სტუდენტები, რომლებიც შემოვლენ და ეტყვიან, რომ აი ბატონო კოინერი, შენ კაცი, რომელიც ასე ძენად დამოდროულად პატიოსნად მიგვაჩნია, როგორ შეიძლება, რომ სულ რაღაც 2 წუთში თლიანად წვიდე შენს პრინციპებს. და ბატონო კოინერი ეტყვის ესეთ სიტყვას, რომ მე უნდა გავძლო იმაზე უფრო დიდხანს, ვიდრე ძალადობ. და ამას ადასტურებს ერთი პატარა იგავთ, რომ აგენტების დროს იყო ვინმე ბატონი ეგე, სრულიად ჩვეულებრივი და პატიოსანი კაცი. და მასთან მივიდა აგენტი, ძალიან ლისხანეს სახით და უთხრა: იქნები ჩემი მონა. ბატონმა ეგ არაფერი არ უპასუხა. საერთოდ არაფერი. გამოართვა ქურთუკი, დაფერთხა, წაიღო, გაყვა სახლში ბატონ აგენტს, იქვე და ჩამოკიდა ეს ქურთუკი, ლოგინი გაუსწორა, საჭმელი გაუკეთა, ემსახურებოდ. ისე როგორადაც ჩვენ წარმოგვიდგენია ადამიანის მიერ ადამიანის მსახურება. და ასე გაგრძელდა 1 2 3 4 5 6 7 წელი. და მოულოდნელად ბატონი აგენტი გარდაიცვალა. ბატონმა ეგენ გაახვია თეთრეულში, გადაუძახა ფანგრიდან და უპასუხა არა. ასეთი პასუხებიც არსებობს. მაგრამ ჩვენ რამდენად გვაქვს ასეთი პასუხის კუფუნები, რომ დაველოდოთ ჩვენს თავისუფლებას და მეორე როცა რაღაც მოხდება, როდესაც მდინარე ჩამოატარებს ტრის ყვამს, როგორც ეს ძველ ჩინურ სიბრძნეში, ან როგორც ქართულ ფოლკლორშია, როცა კარ გაიღების თავა და მეორე შევაბიჯოთ იქ. მე მგონია, რომ არა. და რომ არ გვაქვს, ეს დაადასტურა სწორედ 1936-37 წლების რეპრესიებმა. დღეს ჩვენ ძალიან ხშირად გავიგონებთ ცოტა ქილიკნარევ ფრაზას, სადაც ადამიანები ამბობენ, რომ მოდი გავხსნათ არქივები და ვნახოთ ერთი ვინ არ დაასმინა. შორიდან გმირობა არის ძალიან ადვილი. ვიღაცებს ალბათ აქვთ დაწერილი დანოსი მეორე ადამიანის წინააღმდეგ, მაგრამ როდესაც შენ გემუქრება აქვს ჩხილების დაძრობა, ან საკუთარი შვილის შენს წინ მოკვლა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, არავინ არ იცის რას იზამს. შესაბამისად, ასე შორიდან ქილიკი და შორიდან რაღაცების ძახილი მე ძალიან არასასიამოვნო და ცოტა უმადური საქმე მგონია. არასასიამოვნო ეთიკური აზრით და უმადური იმ თვალსაზრისით, რომ სწორედ აი ამ დახოცილ ადამიანებზე აღმოცენდა მერე ჩვენი დამოუკიდებლობა, სწორედ მათი მაგალითები. რა მოხდა მაშინ? მოვიდა 1921 წელი. ეს ხალხი, რომლებიც იყვნენ ცისფერი ყანწების, ლიტერატურა და სხვა, საშორიო SO4-ის, გალაქტიონ ტაბიძის ჟურნალისტ და სხვა დანარჩენის დამაარსებლები, მოულოდნელად აღმოჩნდნენ საბჭოთა ბოლშევიკური რეპრესიების წინაშე. ეს რეპრესიები იყო სხვადასხვაგვარი ფორმით და ვითარდებოდა სხვადასხვაგვარად. 1921 წელსვე ყველაფერი არ მომხდა. მე მეტნაკლებად ვიცნობ ამ პერიოდის პრესას, თავის დროზე, როდესაც მუშაობდი რაღაც ტიპის ნაშრომზე, მომიხდა, გავცნობოდი 1921-1927 წლების პრესას, მათ შორის არალიტერატურულს, და ეს პრესა გაცილებით საინტერესოა. 1921 წელს, 22-23 წელს, ჯერ კიდევ ეს ხალხი წერს რაღაც ტიპის თავისუფალ ტექსტებს, ჯერ კიდევ ხატავს თავისუფალ ნახატებს, ქანდაკებს თავისუფალ ქანდაკებებს. ჯერ კიდევ არ დამდგარ ამ დრო, როდესაც ტიციან ტაბიძე გადააკეთებს თავის ძალიან ცნობილ ლექს იზულებით სამშობლო მიწავ გიკოცნი ფესვებს, ახალცხოვრების ვარ ალავერდი, ასე საბჭოთა მიწავ გიკოცნი ფესვებს, ახალცხოვრების ვარ ალავერდი და ჯერ კიდევ სხვა დროა, მაგრამ საბჭოთა ხელისუფლება იწყებს დაკვირვებას ამ ადამიანებს. დაკვირვებას რამდენად თავისუფალია მათი ქცევა
რამდენად სანდოა ეს ადამიანები და რამდენად შეიძლება მათი მოთვინიერება. ძალიან კარგი და სწორი სათაური აქვს აკაკი ბაქრაძეს შემდეგ დაწერილ ძალიან კარგ წიგნში, წიგნზე, რომელსაც მწერლობის მოთვინიერება ჰქვია, ესეთი ზუსტი განმარტება ალბათ ამ ეპოქისა, ძალიან იშვიათად შეგვიძლია ვნახო და იქაც წააწყდებით არაერთ მაგალითს. მოკლედ აი ამ წლებში ამ ადამიანებს აკვირდებიან პირდაპირ არავის არ მივარდნილა, მიუხედავად იმისა, რომ ალბათ იყო გარკვეული საუბრები მათ გადმობირებაზე და იმდროინდელი თქვა შესაბამისი სპეცსამსახურების დავთრებში გაჩნდა ტერმინი თანამგზავრი. ანუ მაგალითად ცისფერ ყანწელთაგან ყველა იყო თანამგზავრი, არა პროლეტ მწერლობის ნაწილი, როგორებიც ჩვენ ბევრი ვიცით და მე მაინდამაინც სახელებს აღარ ჩამოვიდით, არამედ რაღაც შუალედური. ანუ ადამიანები, რომლებიც პირდაპირ მაინდამაინც მანიფესტურად არ უპირისპირდებოდნენ საბჭოთა კავშირს, მაგრამ თლაც სანდონი არ იყო. თანამგზავრებში ეწერნენ მაგალითად პავლო იაშვილი, მაგალითად მიხეილ ჯავახიშვილი და მაგალითად იგივე ციციან ტაბიძე. მათ შორის გალაქტიონ ტაბიძე სხვათა შორის ეწერა ამ თანამგზავრში, რომელსაც მერე ჰქონდა ცალკე დავთარი საბჭოთა კავშირზე დაწერილი ლექსებისა, რომელსაც ეწერა იმგენისთვის და იქ იწერებოდა ის ლექსები, რომელიც სოციალური საგაგება კრაძის სიტყვებით რო ვთქვა, თონდეს სიტყვები ან კონსტანტინე გამსახურდიაზე თქვა, უკან გამოდევნებულ გობაკისთვის გადაგდებულ ლუკმებს გავდა, რომ დიდი პური სახლში მიეტანა, ხომ ჩვენ ვერ გავკიცხავთ ძალიან ბევრ მათგანს, მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ გადარჩნენ. ამის გამო ადამიანების გავკიცხვა მართლა ძალიან დიდი უსამართლობა იქნება ჩემი აზრით. მოკლედ აი ამ თანამგზავრების პარალელურად საბჭოთა კავშირი ცდილობს გამოიგონოს ახალი ლიტერატურული რეალობა. ანუ ახანაც ის ამათ არენდობა ცდილობს, რომ შექმნა საკუთარი მწერლობა, მაგრამ მწერლობა როგორ უნდა შექმნას, როდესაც რეალურად ეს ხალხი წერს, ხო? და ვისაც ტალანტი ჰქონდა, ის ბუნებრივი ავლენდა იმ წლებში, როდესაც თავისუფლება იყო. ამასაც აკეთებს ბუნებრივია დიდი ჩარევით და უკიდურესად ხელოვნურად. სადღაც ეტაპობრივად და საყოველდღიო დადგენილებით 20-იანი წლების მიწურულს უქმდება შემოქმედებითი კავშირები. ანუ რეალურად ყველა დამოუკიდებელი შემოქმედებითი კავშირი გამოცხადდება კანონგარეშე დეკადენტურ მოძრაობად და ყველა მისი წევრი ითვლება სამშობლოს მტრად და თუ შენ სამშობლოს მოყვარული ხარ, ანუ საბჭოთა კავშირისა, აუცილებლად უნდა იყო მწერალთა კავშირის, კომპოზიტორთა კავშირის, მხატვართა კავშირის და ამავდროულად წევრი. ერთი მონოლითური ორგანიზაცია. ახლა რა ხდება ამ ორგანიზაციებში? ორგანიზაციებში დაიწყო ძალიან უცნაური პროცესი. ამ პროცესს ქვია მწერალთა მუშათა გაწევა მწერალთა კავშირში. და უცნაური ამბავი იყო, მიდიოდნენ ქარხნებში, მიდიოდნენ შესაბამის თქვა სხვადასხვა დაწესებულებებში, სადაც მუშები მუშაობენ და ესე ლიმიტით არჩევდნენ ადამიანებს, რომლებიც შეყავდათ მწერალთა კავშირში, ყოველგვარი მათი თქვა ლიტერატურული მონაცემის გარშემო, მთავარია რომ წერა ცოდნოდათ და მერე უკვე ერთობლივად აწერინებდნენ აი ამ უკვე პროფესიონალ მწერლებს და აი ამ ადამიანებს, რომელთაც წერა კითხვა ძლივში ცოდნენ რაღაც ტიპის ნაწარმოებებს. მაგალითად პოემას სილოსის დამამწნინებელ რაღაცა მოწყობილობაზე, სილოსი არის მოგეცემენ მოტივის დაამცნობენ, რომელიც მაშინ შემოიღეს საბჭოთა კავშირში და მთელი პროპაგანდა იყო, ხო? ძალიან ცნობილ ავტორებს აწერინებდნენ მოთხრობებს, რამდენად მნიშვნელოვანი არაფერს არ ამბობ გესების მშენებლობაზე და სხვა დანარჩენ ამბებზე და წინა გვერდი რეალურად ყველა გამოცემისა იყო აჭრელებული ასეთი ტიპის ტექსტები. სხვა შორს ეს მნიშვნელოვანი ამბავია, რეალურად მაშინდელი გაზეთები იყო მკვეთრად სტილიზებული. ანუ ჩვენ ნიუსებსაც კი ვკითხულობდით ლიტერატურული ენით, მოთხრობებად ეწერა რა, მაგალითად აი მახსენდება რაღაცა რომელიღაც მუშკორის, ესეც საინტერესო რაღაცა არის, არსებობდა მუშა კორესპონდენტი, რომელსაც ერქვა მუშკორი და მერე უკვე არსებობდა პიონერ კორესპონდენტი, რომელსაც ერქვა პიკორი და ესენი ქვევით ეწერა პიკორი, რაღაცა გვარი მუშკორი, რაღაცა გვარი და იქ ეწერა რომ აი ყივის ყავლაშვილი, რაღაცა ჩამოსახრჯობ მამალივით, რომელიც ვიღაცა ადამიანი, რომელმაც რაღაცა პოზიცია დაიჭირა განკულაკებასთან დაკავშირებით. ანუ ამბავს წერდა რაღაცა ალიტერაციებით, ნახევრად
რიტმული პროზის სახით და შესაბამისად ადამიანებს უფრო უძაფრებ და განცდას. ჩვეულებრივი კლასიკურია დღეს რო ვიყენებ სიტყვას მინუსური საგაზეთო ენით, ინდოევროპულ გაზეთებში არაფერი არ ეწერო. ყველაფერი იყო ლიტერატურულად შეფუთული. და ყველაფერი რაც იწერებოდა, უმებრივია უკვე გულისხმობდა წინასწარ განაჩენს. ანუ გაზეთში რაც იწერებოდა, ამიტომ შემორჩა თხემდე ეს ინერცია. და ხანდახან ჩვენთან გაზეთში რასაც დაწერენ, ყველაფერი მართალი გონიათ, რაც ამ საოცრება იყოს და შესაბამისად ბევრი ადამიანი ზარალდება, ხო ამისგან. მაშინ ეს სიმართლეც სარდებოდა იმ თვალსაზრისით, რომ ვიღაცას თუ იტყოდნენ, რომ ის არის დამნაშავე, მეორე დღეს მას იჭერდნენ, დასახრეთია, ყრეთნენ და ეს შემდეგ და ეს შემდეგ. მე წამიკითხავს გამაოგნებელი ტექსტები, მუშკორებისაც და პიკორებისაც. წამიკითხავს მაგალითად მუშკორების ტექსტი, მუშკორის დაწერილი ტექსტი, რომელიც ეხებოდა ჩამოვარდნილ თვითმფრინავს. და იყო ესეთი თვითმფრინავი მაქსიმ გორკის სახელობის, რომელიც დატესტეს და გაფრინდა და პილოტი ჩამოვარდა და სავარაუდოდ მუშკორის დაწერილი ტექსტი, რომელსაც ხელსაწერდნენ აი ამ ჩამოვარდნილი პილოტის მშობლები, რაც სრულიად წარმოუდგენელია, რომ ცხელი მოეწერათ, მაინც სრულიად ბრუტალური ამბავია, იმიტომ რომ ძალით მოაწერინებდნენ, ისინი იხდიდნენ ბოდიშს, სტალინს უხდიდნენ ბოდიშს და ეუბნებოდნენ, რომ დიდი ბოდიში, რომ აი ასეთი შვილი გავზარდე, რომელსაც ჩამოუვარდა ეს თვითმფრინავი და ვდევთ პირობას, რომ მისი ორი შვილი, რომელიც ვთქვათ დარჩა მას ცოცხალი, პატარა, აუცილებლად გამოვლენ პილოტები, ისინი ბიჭები არიან, ეს წერია და ისინი აი მამის სირცხულს მოწმენდნენ სამშობლოს. სრულიად არაბუნებრივი ამბავია, სრულიად საშინელი და აღმაშფოთებელი. მაგრამ ასე იყო. პიკორები წერდნენ მაგალითად, რომ აი მე დავინახე, რომ ვიღაცა ლელა მაგალითად მიდიოდა და მისი ჩანთა მიქონდა კულაკის შვილ ვანოს და ეს სტატია იწერებოდა ესეთი და შესაბამისად თქვათ მერე ამის მერე იქიცხებოდა ეს ამხანაგურ სასამართლოზე და ეს ამხანაგური სასამართლოები იყო საშინელება რეალურად წინასწარ მომზადება იყო შენი და განწირვა იმ ბედისთვის, რასაც ან გაცინბირება ერქვა, ან საერთოდ დახვეტა, ან სხვა დანარჩენი ამბავი, ყველაზე მსუბუქ შემთხვევაში სრული გარიყვა საზოგადოებიდან და შესაბამისად ასეთი მომზადებები ხდებოდა ადამიანების, თქვათ, რეალურად გამოსვლა საკუთარი თავისუფლების შეგრძნებებიდან და შესვლა ტოტალიტარულ სისტემაში. რელიგიასთან დაკავშირებითაც, რომელსაც საბჭოთა კავშირი ძალიან აქტიურად ებრძოდა, იყო ძალიან უცნაური მოდელი შემოთავაზება. საბჭოთა კავშირმა თავის დროზე რომ რადიკალური ნაბიჯების შემდეგ, ეს არის ახლობით 1917-დან სადღაც 25-26 წლამდე, გადაწყვიტა შეეცვლა თავისი დამოკიდებულება, რადიკალური ნაბიჯი დარჩა, მაგრამ საკუთარ თავს მოარგო რელიგიური მოდელი. თქვა რომ არ ვიღაცა ღმერთი, მაგალითად ლენინი, ამ ლენინს ყავს მოადგილე ნახევარ ღმერთები, რომელიც თავის დროზე იყო ბუხარინი, სტალინი, ზინოვიევი, ტროცკი, კამენევი. მერე შეიძლება ეს ნახევარ ღმერთები დაიღუპნონ, იმიტომ რომ ესენი არ არიან რეალური ღმერთები, გახდება ვიღაცა ახალი ღმერთი. ეს არის მაგალითად სტალინი, სტალინსაც ყავს თავისი ნახევარ ღმერთები, ბერია, მიქოიანი, მოლოტოვი, მანდო ვიღაცები. მერე შეიძლება ეს ღმერთიც დაიღუპოს და ეს ნახევარ ღმერთები მიყვნენ, ან შეიძლება ნახევარ ღმერთები დაიღუპნონ მანამდე და ღმერთი დარჩეს და ასე შემდეგ და ასე. ანუ მოდელები, რომლითაც ისინი ხელმძღვანელობდნენ, ცდილობდა არა იმას, რასაც ისინი თითქოს ამბობდნენ და რაც ასევე საშინელი იყო, რომ აი რაღაცა ჩვენ უნდა გავანადგუროთ და თქვათ რაღაცები მოვაწყოთ ამ მიმართულებით, არამედ თვითონ აიღეს ეს პანთეონის ფუნქცია და ამ პანთეონის მიხედვით იწერებოდა ასევე ძალიან ბევრი ლექსი და მოთხრობა და ძალიან სამწუხაროდ ჩვენთვის ძალიან პატივსაცემი ხალხით ძალიან ხშირად იძულებით უმებრივია წერდა ამგვარ ტექსტებს. მებრძოლ უღმერთოთა კავშირი არსებობდა ესეთი და მებრძოლ უღმერთოთა კავშირს ჰქონდა თავისი ორგანოები საგამომცემლო, ამ საგამომცემლო ორგანოებში ყოველკვირეულად იწერებოდა რამდენი კაცი შეიბარა წირვაზე, რამდენი კვერცხი შეღებე სააღდგომოდ და მერე ამაზე იწერებოდა ლექსები, მოთხრობები, პიესები, ოპერები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. საბჭოთა კავშირის ბრუტალურობა არის ალბათ ყველაზე კარგი მაგალითი იმისა, რომ ჩვენ შევიგრძნოთ, შევიმეცნოთ და გავიაზროთ თავისუფლება. მაგალითად, მე თავიდან ჩამოყევიდა თქვი რამდენიმე მაგალითი. მაგალითად, ყველაზე უფრო რადიკალური ფუტურისტული ჯგუფის წევრების ბედი
წარიმართა ძალიან უცნაურად. იყო ბევრი ადამიანი, ჟანგო ღოღობერიძე, ნიკოლოზ შენგელაია, ნიკოლოზ ჩაჩავა, შალვა ხაციშვილი, იყვნენ კიდევ სხვა დანარჩენი ადამიანები, რომლებიც ძალიან ფესო ჟღენტი, რომელიც იქცა ერთ-ერთ ყველაზე აქტიურ საბჭოთა კრიტიკოსად. ყველა გადარჩა, აშორიო ეს ოთხის წევრები. სადღაც იქნებოდა ალბათ 30 კაცი. აქედან დაახლოებით არაფერი ცუდი იმ ჟანრში არ არის, მაგრამ იძულებით და მითითებით დაახლოებით 90% სიმონ ჩიკოვანიც იყო სხვა შორის და ძალიან მაგარი ლექსები აქვს კულტურისტული დაწერილი, აი და ბაიდებს, ცირაგულის მუცელზე დაიდებს და ძალიან სერიოზული ალიტერაციულ პროზოდიული ძიებებით. მოკლედ 80% გახდა საბავშვო ავტორი. ხელოვნურად. მათ უთხრეს, რომ აი თქვენ დაასრულოთ უნდა დეკადენტური ძიებები, თქვენ დღეიდან უნდა დაწეროთ საბავშვო ლექსები, მოთხრობები, რაღაცები. დაახლოებით 5% გახდა არასაბავშვო ავტორი, ვიღაცამ დაიწყო რომანების წერა ომებზე და მოყვებოდა ციკლებს, ბევრი ომი გაიმართა, ვიღაცამ დაიწყო ლექსების წერა და ასე შემდეგ და შემდეგ. დაახლოებით 5% თუ რაღაცა პროცენტებს სრულად პირობითად თუ ამობუნებრივია ჩაიკეტა სახლში. ჩაიკეტა სახლში და აღარ გამოდიოდა გარეთ, ისევე როგორც სიმბოლისტებიდან ეს მოუვიდა ვალერიან გაფრინდაშვილს. ვალერიან გაფრინდაშვილი რეალურად იყო ადამიანი, რომელიც აი მეორე მაგალითი, ძალიან კარგი წარმომადგენელი ადამიანი, რომელიც წავიდა შინაგან ემიგრაციაში, სხვა ტიპის რეპრესია მოუწყვეს მას და კაციშვილმა არიცის პაოლო იაშვილის თავში თოფის ხლა თუ ვალერიან გაფრინდაშვილის ბედია უკეთესის თუ საერთოდ რომელიმე ზე უკეთესის თქმა შეგვიძლია. ისევე როგორც ტიციან ტაბიძის დახვრეტა და ვაგონიდან სადღაც გადაგდება, რომლის ცვლების მიგნება სრულიად წარმოუდგენელია, ისევე როგორც მიხეილ ჯავახიშვილის წამება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი მაგალითი, რომელიც ჩვენ იოლად მიგვახვედრებს, რას ნიშნავს სხვისი თავისუფლების, სხვისი სიმართლის შეზღუდვის სურვილი და რას ნიშნავს ქვეყანა, სადაც ეს ყველაფერი გათვალისწინებულია, გულისხმობ ერთმანეთის სიმართლეს, რაზეც ოცნებობდა ვაჟა თავის ალბაკეთელაურში, როდესაც მას არ თქმევინა, რომ აი მე კი გამაგდეს თემიდან და ჩემი სიმართლე შეიბღავა, მაგრამ თემს ნუწევით, თემიც მართალია თავის თემური წესით, ძალიან დიდი საფეხურია და ძალიან ძნელად მისაღწევი. ამაზე ვამბობდი ზუსტად, რომ ჩვენ ალბათ ძალიან ბევრი ვარჯიში და ბევრი გამოცდილება გვჭირდება იმისთვის, რომ რეალურად რაღაცნაირად აი ამ საფეხურს მივაღწიოთ. მოკლედ, იყო მწერლების ნაწილი, რომელიც გადამისამართდა უცნაური მიმართულებით. იყო ნაწილი, რომელიც შეუერთდა პროლეტ მწერლობას. პროლეტ მწერლობა იყო მწერლობა, რომელსაც ჰქონდა კონკრეტული მითითებები. თავის დროზე ხან გორკის მიეწერება ეს სიტყვები, ხან ლენინს ითქვა, რომ მწერალი არის ადამიანის სულის ინჟინერი. ადამიანის სულის ინჟინერია გულისხმობდა იმას, რასაც იმდროინდელი ხელისუფლება ხედავდა ამ ინჟინერიის პროდუქტად. და კონკრეტული დავალებები არსებობდა ამ მიმართულებით და მეორე ძალიან ცნობილი ფრაზა, რომ მწერლობა არის ადამიანის სულის სარკე, ჩვენ შეგვიძლია ცოტა გადავაკეთო და ვთქვათ, რომ ბუნებრივია ეს სარკე იყო ისეთი, როგორიც აწყობდა საბჭოთა კავშირში და ეს სარკე სინამდვილეში იყო სურათი, სადაც შენ ჩაიხედავდი და შენ თავს ხედავდი არა ისეც, როგორიც იყავი, არამედ ისეც, როგორიც შენ დაგბეჭდა საბჭოთა კავშირმა. ეს ყველაფერი ბუნებრივია ბრწყინვალეთს ჩანს ჯორჯ ორუელის ძალიან ცნობილ ტექსტში 1984, სადაც ფიქრის პოლიციიდან მოყოლებული სხვა ტიპის ინსტიტუციები ცდილობენ, რომ გადაგაკეთონ, განგასხვაონ, დაგაშორონ დამოუკიდებლობასა და თავისუფლებას და გაგხადონ ისეთი, როგორიც მათ აწყობთ, როგორი ადამიანიც მათ სურთ. ზოგადად ეს ადამიანის მიდრეკილება. ადამიანს ყოველთვის უნდება, რომ დაიმსგავსოს მეორე ადამიანი და ეს არის ალბათ ყველაზე დიდი საფრთხე. ალბათ გახსოვთ მოლანას რედინის ან ცნობილი იგავი, როდესაც ის მიდის ქალაქში შვილიშვილთან ერთად სახედრით და შევას სოფელში, ერთ-ერთ სოფელში და იქ იტყვიან, რომ რა უბედურებაა ეს, სახედარი მიდის ცარიელი, მოლა მიდის ფეხით, შვილიშვილი მიდის ფეხით. შეცდება მოლა, შეჯდებიან ორივენი
შევლენ მეორე სოფელში და იქით ყვიან რა ხდება ეს რა უბედურება არის მოლა და შვილიშვილი ორივე შემჯდარი არის მიერზე საწალი ვირი ძვირს მინის ჩამოხდება მოლა დატოვებს შვილიშვილი შევლენ მესამე სოფელში და იქით ყვიან რა უბედურება არის ეს ამხელა კაცი მიდის ფეხით და ბავშვი ვირზე შემდგარი ძველი წარმოსადგენი არის ასწრიან მეოთხეში სადაც უკვე მოლაზის ვირზე და შვილიშვილი ფეხით მიდის ყვიან რომ ამხელა კაცი შემჯდარი ვირზე შვილიშვილი ფეხით ყველგან ექნებათ აზრი თქვენ შესახებ და ყველგან ეცდებიან რომ ეს აზრი იყოს მართალი და თქვენ გაიზიაროთ ეს აზრი და ყოველშვილის არის ძალიან კარგი საბჭოთა პერიოდში შექმნილი ანიმაცია რომელიც მოჭანახევარას ქართულ ზღაპარს ეყნობა ესენი ყველანი მონათესავები არიან მათ შორის ეს იგავიც რომელიც მოყვე რომელსაც ქვია რანინა და თუ ნანახი არ გაქვთ და ნახავთ აუცილებლად მიხვდებით ამ შემთხვევაში რას გულისხმობს ეს ჩასაფრებული ერთი შეხედვით პოზიტიური ტოტალიტარიზმი როდესაც ის საკუთარ თავს სიკეთის მქადაგებლად გაცნობთ და არიფიქროთ და უნებრივია განათლებულ საზოგადოება ზის არც თქვენგანი არ ფიქრობთ რომ საბჭოთა კავშირი ამბობდა რომ მე ძალიან ცუდი ვარ და ეხლა ცუდი რო ვარ ამიტომ უნდა დავემსგავსო მათი დეკლარაციები, მათი ტექსტები, მათი კონსტიტუცია გულისხმობდა დიდ სიკეთეებს მაგრამ სინამდვილეში ამ სიკეთეების მიღმა რაც იმალებოდა ეს ჩვენ მოყვანამ შესანიშნავად გამოსცა და თავის თავს ისევ დაუბრუნდეთ პირველ სიტყვას მოგლეთ პროლეტკულტელები, პროლეტარული მწერლობა წერდა იმაზე რაც აწყობდა საბჭოთა კავშირს კონკრეტულ ამოცანებს ეს ამოცანები იყო იმედენად კონკრეტული რომ ხანდახან მართლა სილოსის დამამწნილებელ მანქანამდე დადიოდა საქმე მაგრამ ხანდახან იყო გლობალური ამბებიც ამ გლობალურ ამბებს შეიძლება ვთქვათ ამ გლობალურ ამბებში შეიძლება შევიყვანოთ პროლეტარული ადამიანის დაბადება პროლეტ ადამიანის დაბადება მეორე მხრივ შეიძლება შევიყვანოთ უკვე მსოფლიო ომის პერიოდის საკითხები ეგრეთ წოდებული ხუთწლედები რომელიც გულისხმობდა საბჭოთა კავშირის ინდუსტრიული განვითარების გეგმას და შემდეგ და შემდეგ ეს ყველაფერი მონაცვლეობდა და წერალს უნდა ეწერა უნდა აესახა ეს ამბები მაგრამ უნდა აესახა ისე რომ ყოველთვის უნდა ყოფილიყო გმირი ის ადამიანი რომელიც აწყობდა საბჭოთა კავშირს ანუ პროლეტარული ადამიანი ადამიანი რომელიც გამოდიოდა მუშათა წიაღიდან უნდა არა ისეთი მუშათა წიაღიდან რომელსაც უნდა საკუთარი ვთქვათ დავით თუნდაც ფინანსების გაზრდა ეგრეთ წოდებული ბურჟუაზიული წარმატება რაც კულაკებს ეძახნოს გლეხობის ნაწილი იყო მაგრამ მოდი გავაერთიანოთ ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი და როდესაც ისინი საუბრობდნენ ამაზე მწერლები ბუნებრივია თვალსაჩინო ძალიან მიცნობდებოდ და რეალურად ვერ შეიქმნა დიდი ტექსტი ეს იყო ალბათ ყველაზე კარგი ტესტი იმ ზონ ვიღაცამ შეიძლება თქვას რომ როგორ იწყობოდა ფოლადი არის დიდი ტექსტი მე ვერ დავეთანხმე ვერც შოლოხოვის წყნარ დონს ვერ მივაწერ იმას რომ ის მხოლოდ საბჭოთა კარგი ტექსტია ნამდვილად ის არ არის ტიპური პროლეტარული ტექსტი არც ერთ შემთხვევაში ხო ვიღაცა შეიძლება ესენი მაგალითებად ვერც მაიაკოვსკის გენიალური ლექსები ვერ ჯდება პროლეტარული მწერლობის ჩარჩოებში ძალიან თავისუფალია თუნდაც თავისი გერწერით სრულიად ცდება ეგრეთ წოდებულ კლასიკურ საბჭოთა ტიპის პოეზიას და ანგრევს მის საზღვრებს ასე რომ ყველა ის ტექსტი რომელიც შეიძლება ვიღაცა მაგალითად მოიყვანოს არის სრულ მაგალითი ამიტომაც ჩვენ შეგვიძლია ვთქვა რომ წერლობა დამარცხდა პროლეტკულტელობაში და ნელ-ნელა საბჭოთა კავშირმა თქვა რომ მოდი აი ესეთი სიმბოლური თავისუფლება მივცეთ განსაკუთრებით ეს მოხდა ორჯერ ერთხელ ეს სიმბოლური თავისუფლება კონკრეტული მიმართულებით მიიმართა და ბუნებრივი არაც არ იყო თავისუფლება როდესაც სტალინმა გადაწყვიტა რომ მოდი მე გამოვიყენებ ნაციონალურ საკითხს მეორე მსოფლიო ომში ამიტომ გადაიწეს მაგალითად გიორგი სააკაძე ამიტომ დაიწერა კაპიტანი ბუხაიზე და სხვა ტექსტები და აი ამ თვალსაზრისით ცოტათი გავხსნი ფანჯარას მეორე ასევე წყალებში ბუნებრივია თავისუფლება დაიწყო მაშინ როდესაც სტალინი მოკლეს მოკდა და ეგრეთ წოდებული დათბობის ოჭებელის პერიოდი დაიწყო ხოშომა მაშინ თითქოს მცირედით რაღაცების გაპარება უკვე შეიძლებოდა, მაგრამ ამ ყველაფერს წინ ჭირდებოდა ეგრეთ წოდებული წყალებში პარაოზები, თუ პარაოზს არ დაწერდი, სხვანაირად შენ ტექსტს, სხვა ტექსტს არ დაგიბეჭდავდი, მე უკვე, როდესაც საბჭოთა კავშირი
მთლიანად ჩამოვა, ეს პაროზი იმდენად კომიკურად იქცა, რომ წერლები ნარცაც თამაშობდნენ ხოლმე ცისკრის ან ათობის რედაქციაში, რომელიც მოუწევდა ამ პაროზის დაწერა ბრეჟნევზე ან ჩერნიკოვზე ან ანდროპოვზე ან შეიძლება ხანდახან გორბაჩოვზეც კი საწყისებს. მოგლედ წერლობის ეს ნაწილი, რომელიც საბჭოთა კავშირის მეტანაკლებად თქვა შეერწყა ამ თვალსაზრისით გულისხმობ იმას, რომ უკვე სხვა ნაკადზე გადავდივარ, რასაც აკაკი ბაქრაძე ამბობდა უკანმიდევნებული ქოპაკისთვის რაღაცა პატარა ნატეხების გადაყრას, გადარჩა როგორც ავტორი. და მე ვთვლი, რომ კონსტანტინე გამსახურდია გადარჩა როგორც ავტორი, მიუხედავად იმისა, რომ ვიღაცამ თქვას, შეიძლება თქვას, რომ მან დააწერა ლაზის ყვავილობა ამ ბელად. მან შეძლო, რომ ამის პარალელურად დაეწერა აბსოლუტურად გენიალური ტექსტები და მე თუ მკითხავთ, კარგი დაკვირვებით, იმაზე მნიშვნელოვანი ანტისაბჭოთა ტექსტი, როგორც არის მაგალითად თვარის მოტაცება, ნაკლებად არსებობს. იმდენად დაფარულად, მაგრამ ზუსტად არის აი ამ პროლეტარული აგრესიული თვითონ პროლეტარიატი არ არის, ზოგადად ჩანასახში ცუდი სიტყვა, მაგრამ აი იმ კონტექსტის გათვალისწინებით რევოლუციის ნიშნები არ აქვს, არ ვამბობ უფრო ადრეულ ტექსტებს, დიონისოს ღიმილი და სხვა დანარჩენი სხვა ტიპის ტექსტები არის. მიხეილ ჯავახიშვილი, რომელმაც ეს ტექსტები ადრე დაწერა, ბუნებრივია ფიზიკურად ვერა, მაგრამ სხვა თვალსაზრისით გადარჩა. გალაქტიონ ტაბიძე გადარჩა, მაგრამ გალაქტიონ ტაბიძეს აქვს ლექსები, რომლებიც ძალიან ანტისაბჭოთა, მაგალითად მატარებელი. ჩვენ რომ მატარებელი წავიკითხოთ, სხვა თვალი ძალიან ზუსტად მივხვდებით, რას გულისხმობდა ავტორი. ძალიან ზუსტად მივხვდებით რამხელა და რა განუკურნებელი ტრაგედია იყო, თუნდაც მისი შოლის ამბავი, რომელსაც დღეს ვიღაცები ასევე ქილიკობენ, რომ როგორ აპატია გალაქტიონ ტაბიძემ. არ არის ესე ადვილი, ვერ მოთხოვ ყველა მეორე სამოქალაქო გმირობას. ეს რაღაცა უცნაური ამბავი მგონია, ასე შორიდან სამშვიდობოს გასულმა ხალხმა თითები იშვიროს და დაწევს ამ ხალხმა. გიორგი ლეონიძეც გადარჩა, რომელმაც მოახერხა და პარალელურად დაწერა ფანტასტიკური ტექსტები, მათ შორის პროზაში, მათ შორის პოეზიაში. მაგრამ ყველა ეს ხალხი გადარჩა იქ, სადაც წერდნენ არა მონურ, არა ტოტალიტარული აზროვნებით გაჯერებულ ტექსტებს. ვერცერთი სხვა მათი ტექსტი ლიტერატურული ღირებულებით ჩვენთვის მნიშვნელოვანი ვერ და არ არის. არ მოგწონს რა, არ წავიკითხავთ მაინდამაინც სადღაც რო წავალთ, ახლა საფხულია დასასვენებლად. წავიღებთ იმათ, რომელშიც შემორჩენილი არის ან გაფარებული არის თავისუფლების სული. ისევე როგორც ერთ-ერთი იყო, ვინც პაულიაშვილის დაკრძალვას ესწრებოდა, ლექსი გაიპარა, რომელსაც ჩვენ ძალიან ხშირად ვდებთ ხოლმე სოციალურ ქსელში, როდესაც 25 თებერვალი დგება, მაგრამ მე არ გვახსოვს, რაც ის 25 თებერვალი არ გვახსოვს დიდად, და რომლის გამოც ალბათ მთელ რედაქციას დახვრეტდნენ, ეს რომ ყოფილიყო 30-იანი წლები ან 40-იანი წლები, მაშინ რედაქცია მოხსნეს, მაგრამ რეალურად ეს იყო წერტილი საბჭოთა კავშირის. ანუ იქ, სადაც გაჟონა თავისუფალმა სიტყვამ თავისი აბსოლუტური მოცემულობით, არა იგავური აზრით, არამედ შიშველი თვალსაზრისით, უკვე გამოჩნდა, რომ ტოტალიტარიზმი კვდებოდა. თავისუფალი ლიტერატურა და ტოტალიტარიზმი ერთად ვერ ცხოვრობენ. ეს არის წარმოუდგენელი ამბავი. რეალურად ჩვენ ყველა დიდი ტექსტი რაღაც ტიპის თავისუფლებაში დავწერთ. იქნებოდა ეს ვეფხვის თვალსაზრისი, იქნებოდა ეს გურამიშვილის ტექსტები, იქნებოდა ეს ვაჟა-ფშაველას ტექსტები, რაღაც კონტექსტი იყო შექმნილი თავისუფლების. შეიძლება ვაჟა-ფშაველა არ ცხოვრობდა დამოუკიდებელ საქართველოში, მაგრამ მისი ლოკალური არე გულისხმობდა თავისუფლებას. და შესაბამისად ეს თავისუფლება გულისხმობდა მერე იმას, რაც ვაჟა-ფშაველამ ჩვენ მოგვცა სრულიად ფანტასტიკური ტექსტების სახით. გალაქტიონ ტაბიძეც რაღაცნაირად ახერხებდა, რომ დაეტოვებინა საკუთარი ველი და ის სწორედ ის ძალიან ცნობილი გამიჯნა, ხო, აქეთ იმ გენისთვის და იქით ვთქვათ ის ჩვეულებრივი ბრჭყალებში და ესე გენიალური ლექსები არის ამის კარგი და შესაბამისი დასტურ. საბჭოთა პერიოდის 20-იანი, 30-იანი წლების ტრაგედია კიდევ ერთი და ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ყველა ასეთი გამპიროვნებული პრობლემები ზოგადდებოდა ნათესავებს.
ანუ რეალურად მწერლის პრობლემა არ იყო საკუთრივ მისი პრობლემა, ხო? ჩვენ ვიცით, რომ არსებობდა საერთო საკონცენტრაციო ბანაკი, რომელსაც ერქვა ალჟირი და სადაც სხვა რეპრესირებულის ცხოვრები ცხოვრობდნენ. სრულიად ბრუტალური მოცემულობა იყო საბჭოთა კავშირი დღეს, როდესაც რაღაც ტიპის ნოსტალგიები არსებობს, რომელიც ეფემიზებულია 27 მარტს, 17 რამდენიმე მათ იყო გადაფრენილი და შემდეგ ალბათ ძალიან დიდი შეურაცხყოფა არის იმ ხალხისა, რომელიც მეროჩი. შესაბამისად, თქვათ, ეს განრცობა ოჯახებზე, სხვა დანარჩენ ადამიანებზე, მეგობრებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ბუნებრივია თესავდა იმ შიშს, რა შიშიშაც ნებისმიერი ნიუანსური თავისუფლებაც იყო სრულიად წარმოუდგენელი. ეს არათავისუფლად ყოფნა მერე უკვე განაპირობებდა ახალ თაობაში მონური მიჩვევის ტენდენციას. ხო, ყველა ამას არაკეთებდა და ჩვენ ყავდნენ ძალიან კარგი ტენდენცია ისინი დისიდენტების მათ შორის, მაგრამ რეალურად ამავდროულად ყავდა ძალიან ბევრი ადამიანი. მე მინდა მაინც ბრჭყალებში ცოტათი გავამართლო ეს ხალხი, იმიტომ რომ ისინი დაიბადნენ შიშის საზოგადოებაში. სწორედ ასეთი ადამიანები და მათი, ვთქვათ, ესეთი მორალური თუ პირდაპირი მემკვიდრეები დღეს გაურბიან თავისუფლებას. იმიტომ რომ მათ ეშინიათ ქვეცნობიერად. მათ გონიათ, რომ თავისუფლება გულისხმობს სიკვდილს, თავისუფლება გულისხმობს წამებას, თავისუფლება გულისხმობს დასასრულს. და ეს ყველა ის ჩვენ რასაც ხშირ შემთხვევაში ბნელ შიშებს ვეძახით, ხოლმე რეალურად აქედან მოდის. რეალურად ამ მითების პირმშოა. და ის ბუნებრივია არის განპირობებული იმ საბჭოთა კავშირით, რა საბჭოთა კავშირით ჩვენ ნაწილ ჩვენგანს ნაწილობრივ ახსოვს, ნაწილს არ ახსოვს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. 1918-21 წლების ერთი მნიშვნელოვანი სიკეთე და სხვა შორის მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალიან ხშირად გვაქვს კითხვის ნიშნები ზოგადად მესამე დასთან, ეს კითხვის ნიშნები შეიძლება ლეგიტიმური ციკლს იყოს ის, რომ ისინი ძალიან სწორად მიხვდნენ განათლების მნიშვნელობას. ჩვენ შეგვიძლია ამ სათაურს სიმბოლურად დავუმატოთ დამოუკიდებლობიდან თავისუფლებამდე განათლების გავლით და ის, რომ ამას უნივერსიტეტი ატარებს, ალბათ შესაბამისად ძალიან ნიშანდობლივი იქნება. განათლების გარეშე თავისუფლების მოპოვება არის წარმოუდგენელი. მათ შორის აღმოჩნდა, რომ ეს სრულიად სიმბოლურად მოხდა, ბუნებრივია, მაგრამ კარგი ნიშანი იყო. საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებას დაასწრო უნივერსიტეტის შექმნა. ანუ განათლება ჭირდება დამოუკიდებლობას. თუკი ჩვენ ვერ აღვიქვით მისი ფასს, ვერ გავიაზრეთ, რეფლექსირებული არ იქნა ეს ამბავი, ჩვენ გაგვიჭირდება დამოუკიდებლობის შეგრძნება. მაშინ ეს იქნება ველური დამოუკიდებლობა, რომელსაც ნებისმიერი მეორე ძალმომრე არსება, მაგალითად რაღაცა მაუგლური ან ტარზანული თავისუფლება შეცვლის, ხო? ვინც შენ მოგერევა, შენ თქვი, რომ ბაბა უნდა დაუძახო, იმიტომ რომ ეს პრიმიტიული ანდაზა ალბათ არის ყველაზე ადვილი თავის გასამართლებელი. დამოუკიდებლობის დაკარგვა არ ნიშნავს იმას, რომ შენ დაკარგო შინაგანი დამოუკიდებლობა და სწრაფვა თავისუფლებისკენ. ძალიან ხელი შემშლელი ამბავია, მაგრამ მაინც. ამიტომ ეს რომ გაიაზრო, აუცილებლად გჭირდება განათლება, აუცილებლად გჭირდება გამოცდილებების გაზიარება. აუცილებლად უნდა იცოდე, რომ ადამიანი ანტიკურ ეპოქაში, შუა საუკუნეებში, გვიან შუა საუკუნეებში, განმანათლებლობის ერაში, სხვადასხვა პერიოდში ასე და ასე ცხოვრობდა. ესა და ეს იყო მისი ცხოვრების პოზიტიური ნიშანი, ესა და ეს იყო მისი ცხოვრების ნეგატიური ნიშანი. აქ წამოიკრა მან ფეხი და აქ გაიარა მან თამამად. თათუ ყველაფერ ამას მიხვდები და თათუ შენი ისტორია ესე გეცოდინება, როგორადაც ვიღაცა კი არ გაწვდის, როგორადაც მას აწყობს, ან როგორადაც ის იყო, რომ სადაც ჩვენ მქონდა განათლება, იქ ვიმარჯვებდით, სადაც ჩვენ მქონდა განათლება, იქ მოდიოდა დამოუკიდებლობა და იქ მივდიოდით თავისუფლებისკენ, მე უკვე მივხვდებით, რომ ყველაზე ჩვენი ყველაზე უკეთესი წინაპრები იბრძოდნენ ამისთვის. დღეს პროპაგანდა შებრუნებულია და ძალიან ხშირად ფსევდოპატრიოტული გაგებით გეუბნებიან, აი რატო ებრძვით რუსეთს, დადაგვიშალა რუსეთმა, აბა ვინ ებრძოდა რუსეთს? ჩამოთვალეთ ყველა მნიშვნელოვანი ქართველი, რომელს უწერია კარგი რუსეთს, აი ვის უწერია კარგი რუსეთს? ნიკოლოზ ბარათაშვილი არ მახსენდება.
შეიძლება ვიღაცამ თქვა, რომ ეს ერთი ლექსი რაღაცა ქებას გულისხმობს, სული აბსურდია. ბედი ქართლისა არის ამის კარგი მანიფესტი. ალექსანდრე ორბელიანი არ გვახსენდება, ხო? Ну, აქეთ უკვე ილია ჭავჭავაძე იქნება ეს თუ აგაგზერეთელი და ასე შემდეგ და შემდეგ ახლა რომ მაგალითების თქვა მოყვანა დავიწყოთ, უმებრივია ვერ დავამთავროთ. შემდეგ ასე აღმოჩნდა რომ იმ ხალხმა რომელიც იზახდა რომ რუსული დემოკრატია არის მნიშვნელოვანი და სოციალ-დემოკრატიზმი, აღმოაჩინა რომ სამშობლო კიდე უფრო მნიშვნელოვანი ყოფილა. მოდი ამ იმედიანი მზერით ვთქვათ ეს ამბავი და რა გურსი. შეიქმნა 1918-21 წლების რესპუბლიკა. მერე უკვე ყველა მნიშვნელოვანი ადამიანი, ყველა მნიშვნელოვანი მწერალი ხან ეზოპესენით, ჩვენ არ საუბრობთ უკვე 60-იანი მწერლების მწერლებზე, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვენ დღევანდელი საუბრის თემა, ხან პირდაპირად ცდილობდა რომ ამ მონობისგან თავი დაეხსნა და მერე უკვე მოვიდა ის 9 აპრილი, რომელიც ჩვენ ყველა ვიცით, მაგრამ მაინც გვაქვს მიდრეკილება. და ეს მიდრეკილება შეიძლება სწორედ იმ ტალახში წოლის ამბავს გულისხმობს. ჩვენ ჭირდება ალბათ უფრო მეტი დაკვირვება. ეს დაკვირვება იქნება ძალიან მწარი. ეს დაკვირვება იქნება პრობლემური და ეს დაკვირვება იმსგავსება იმ ზამთარს, რომელიც ჩვენ აუცილებლად უნდა შევიგრძნოთ მანამ სანამ სახს ავაშენებ, მაგრამ მე მგონია რომ ეს დაკვირვება, რაც ამ მწარე იყოს, არის აუცილებელი და მგონია რომ ჩვენ აუცილებლად უნდა ავაშენოთ სახლი, სადაც შევავთ, სადაც ვიქნებით განსხვავებულები, გვექნება საკუთარი სიმართლეები, მაგრამ მოახერხებთ ერთად ცხოვრებას. მოახერხებთ იმას, რომ რეალურად შეიძლება მთლიანად ვერ საოცნებოდ ქცეულ ხატად ვერ შევიმეცნოთ თავისუფლება, მაგრამ მის გზას დავადგეთ. ამ გზაზე დადგომა უკვე ძალიან დიდი გამარჯვება, საკუთარ ადამიანობაზე ამაღლება და შემდეგი ნაბიჯის გადადგა. ძალიან დიდი მადლობა მოსმენისთვის, მოვისმენ სიამოვნებით კითხვებსა და შენიშვნებს.